Hemşiroğlu'yuz, mobilsarmobit, mağlutun otoyüstüyüz. Mevcut ardıgınlığın mevcut sahçenin olduğu kartonu uçurma demokratörünün sahibimiz. Kanç o bari sakma ot kargi, çe nerede bu işte ya, cer şefedere bir vidom londres, viçerek uplega muvvale obas, çevim batonego, da manam sa organizasyo sabitkevi tavar çeyim dakoye buli, şesamamisa doke avot halidan უკვე გავხსნით ოფიციალურად ჩვენ მაჟორიტარი საარჩევნო მარათონს. დანარჩენი რა პრობლემატიკა ჩემთვის ნაცნობია, ნაცნობია პრობლემატიკა იმდენად რამდენადაც ამ რაიონს მე წარმოვადგენდი თბილისის საკრებულოში. საკმაოდ კარგად ვიცი ეს პრობლემატიკა, ეს პრობლემატიკა გამოიხატება იმ ინფრასტრუქტურულ პრობლემატიკაში, რაც არის გზა, ინფრასტრუქტურა, წყალსა კანალიზაციო სისტემა, ტრანსპორტის უზრუნველყოფა, ავარიული შენობა, ნაგებობების არსებობა, პლუს ამას არ არსებობა სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ახალგაზრდული ცენტრების. ეს პრობლემატიკა საკმაოდ კარგადაა ჩვენთვის ცნობილი, ამავე დროს ერთ-ერთი პრიორიტეტული პრობლემაა, რეალური პრობლემაა და ძირითადი პრობლემაა უმუშევრობა და სოციალური ფონი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ჰქონდა ეტაპობრივად განსაზღვრული და გეგმა გაწერილი იმ დროს, როდესაც მე წარმოვადგენდი თბილისის საკრებულოში ამ რაიონს და ნუ ეს საკითხები არ იყო ერთი ხელის მოსმით გადასაჭრები, მაგრამ ჰქონდა იმის შესაძლებლობა, რომ ეტაპობრივად გაწერილიყო, რაღაცა გაკეთდა 2015-ში, რაღაცა გაკეთდა 2016-ში, რაღაცა გათვალისწინებულია 2017 წლის ბიუჯეტში. ჩვენ ჰქონდა ვალდებულება და გვაქვს ვალდებულება, რომ მოსახლეობასთან ერთად რიცხულად ვატაროთ ის სახელი, რასაც ჰქვია მათი წარმომადგენლის ყოფნა უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. იმ კოლაბორაციას მინდა გითხოთ, რომელიც წინ გამოქვეყნდა პოლიტიკურ პარტიებზე საუბარი, კერძოდ ქართული ეჩნება 32%, ნაციონალური მოძრაობა 16%, დემოკრატები 4 და დანარჩენი ქვემოთ. Რამდენად ვთქვათ, რეალურად აფასებთ ამ კვებებს, თქვენ და ასევე საკმაოდ მაღალია იმ ადამიანთა ნაჩვენებები, რომელიც მერე ოპოზიციაში არიან და დღემდე კიდევ არიციან, რისკენ იქნება მათი არჩევანი. გავიგე. 2012 წლის შემდგომ ქვეყნის შემოტრიალება რეალურად ერისკენ და ხალხისკენ საკუთრების შეიძლება თითოეულ ჩვენგანს გაუჩნდა 2012 წლის არჩევნების შემდეგ. დემოკრატიული პროცესები ადამიანის უფლებების დაცვა, სიტყვის თავისუფლება და ამავე დროს ეს არის ვალდებულება, რომელიც თავის წინ არა მარტო დაისახა მართველმა გუნდმა, არამედ წარმატებით დაიწყო ამის შესრულება და ნებისმიერ მიმართულებაზე ეს ყველაფერი სრულდება. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთი ძირითადი პრინციპი, ეს პრინციპი გამოიხატება იმაში, რომ ნებისმიერი ჩვენი თანამოქალაქე, მიუხედავად თავისი აზრისა და ხედვისა, უნდა იყოს ჩართული ამ ქვეყნის აღმშენებლობის პროცესში. რა თქმა უნდა, მავნებლობისგან ეს არ ანთავისუფლებს ბევრს, მაგრამ ის ვალდებულება და ის სიმძიმე, ის მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენ წილად გვერგო იმ საპასუხისმგებლო არეალში, რომელიც ჩვენ აღმოჩნდით, გარკვეულწილად ეს გვაქვს ჩვენ გათავისებული, ეს გვაქვს ჩვენ შეგრძნებული და გვაქვს უნარი, არა მარტო სურვილი, არამედ უნარი იმის, რომ ქვეყანა რეალური განვითარების და აღმავლობის გზისკენ წავიდეს. დღევანდელი დღე რეალობა გვაქვს ისეთი, რომ ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, პოლიტიკური გაერთიანება, რომელმაც ითვირთა ის ვალდებულება და ის სიმძიმე, რაც მას ერგო მემკვიდრეობით, დღეს უკვე ერთპიროვნულად და პირდაპირ თვითონ არის განცხადებელი ამ ყველაფრის შესრულების, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად.
არ გაქცევია იმ ვალდებულებებს, არ გადასულა კრიტიკის და ხელის ჩაქმნების პოზიციაში, არამედ სრულად აქ გათავისებული, შეგრძნებული ის პასუხისმგებლობა, რა პასუხისმგებლობა და გამოწვევა ჩვენ წინაშია და გვაქვს ამავე დროს იმის უნარი, რომ ეს ვალდებულებები და დაპირებები ნელ-ნელა და ეტაპობრივად შესრულდეს. იმიტომ რომ დინამიკას რომ გადავხედოთ 2012 წლიდან დღემდე, არა მარტო აპელირების საგანია ეს პენსიაზე, იმაზე, იმაზე. უცებ აღმოჩნდება, რომ ბევრი ისეთი აქცია და შეთავაზება გაჩნდა მოსახლეობის მიმართ, ეს არის საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა, რომელიც რატომღაც ჩვეულებრივი მოვლენა გახდა ყველაფრისთვის. ეს კარგი, მაგრამ ცეჰებატიტის პროგრამა, ამავე დროს მცირე საწარმოო კომპლექსების დაფინანსება, სოფლის მეურნეობაში გაწეული საკმაოდ დიდი საინვესტიციო პროგრამები და ასე შემდეგ. ანუ აბსოლუტურად ქვეყანა მიდის ნელ-ნელა ეტაპობრივად განვითარების წინ. უმუშევრობას, რა თქმა უნდა, გადაწყვეტადი პრობლემა იმის შემდეგ, როდესაც ქვეყანა უკვე აღმავლობის და ფეხზედგომის რეჟიმში გადავა და არა ძველი ვალდებულებების ჩახსნის პროცესში. ეს არის და ეს. დასახელებული 100 მანდატი მომავალ არჩევნებში, თქვენ რას ფიქრობთ ამ კონკრეტულ ციფრთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ, რომ თუნდაც ის, რომ ძალიან ბევრს გაუჩნდა სურვილი უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ყოფნისა, ძალიან ბევრს გაუჩნდა სურვილი იმის, რომ კონკურენტუნანი გამოჩნდეს ამ გარემოში, ეს უკვე პირველი საწინდარია იმ ფასეულობების და იმ ღირებულობების, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ. იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს აქ არ ამარტო სურვილი, არამედ აქ მისი გამოხატვის თავისუფლებაც. მაგრამ ამავე დროს ცივილონებით რომ განსაზღვროთ, ჩვენი თვითმიზანი პარლამენტში ადგილების დაკავება არ არის. ჩვენი თვითმიზანი არის ზუსტად იმ კეთილსაიმედო გარემოს შექმნა, რომლითაც რეალურად შესრულდება ის ვალდებულებები ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოსახლეობის წინაშე, რომელიც ჩვენ გვაქვს ნაკვირთი 2012 წლიდან. სურვილი მარტო არ კმარა პარლამენტში მანდატის მიღებისა, ძირითადად უნდა იყო უნარიანი იმის, რომ ეს მანდატი ეფექტიანად ქონდეს ხელში. ძალიან ბევრი აპელირებს იმ თემით, რომ ისინი არიან მართველი გუნდის წარმომადგენლები. რატო აპელირებენ, თუ არ არის ხიბლი იმ პოტენციალის სარგებლობისა და იმ უნარისა, რომელიც გააჩნია მართველ გუნდს ამ დაპირებების შესრულების? ანუ ჩვენ ვართ ცალსახად პასუხისმგებლები და ჩვენ ვართ ცალსახად შემადგენელი, რომელსაც არა მარტო სურვილი აქვს საკანონმდებლო ორგანოში, არამედ ეს სურვილი გამოიხატება იმიდან, რომ ჩვენ გვაქვს უნარი ამ დაპირებების შესრულების. როგორც გენერალს უნდა კითხოთ თავდაცვის სამინისტროსთან დაკავშირებით, კერძოდ მწვრთნელთან დაკავშირებით, რომელსაც ორი ადამიანი სიცოცხლე შეეძინა. თქვენ თუ გაქვთ ის ნიშნები და ზოგადად რომ შეაფასოთ ეს საკითხი? საერთო ჯამში არ შეიძლება რომ კითხვის ნიშანი არ გაგიჩნდეს იმ შემთხვევაში, როდესაც მშვიდობიან პერიოდში წვრთნების დროს, რომელიც რა თქმა უნდა ყოველთვის მიახლოებულია სამომავლო ვითარებასთან, განსაკუთრებულ პირობებში მოქმედებასთან, იღუპება ჩვენი ქვეყნის ღირსეული მოქალაქეები, ჯარისკაცები, ეს არის ტკივილი მშობლებისთვის, უდიდესი პასუხისმგებლობა იმ მინდობილი პირებისთვის, რომლებსაც აქვთ პასუხისმგებლობა იმის, რომ ეზრუნათ გარკვეული პერიოდი ამ ბავშვებზე და არა მარტო ეზრუნათ, არამედ პროფესიონალურად განევითარებინათ. რა თქმა უნდა, არის კითხვის ნიშნები და ამ კითხვის ნიშნებს ღიად აფიქსირებს თავდაცვის მინისტრი და ეს არის რეალურად მისასალმებელი, ეს არის ზუსტად ის პოზიცია, რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში თავდაცვის სამინისტროს და ნებისმიერი სახელმწიფო ინსტიტუციაც უნდა იყოს გამჭვირვალე და ეს არანაირად არ უნდა იყოს განხილვის საგანი იმის და ეჭვის შეპარვის საგანი, რომ ამა თუ იმ პოლიტიკური მიმდინარეობის ხდება თუ არ ხდება ადამიანი. რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნები არსებობს, არსებობს იმიტომ, რომ სამხედრო პირები საკმაოდ დაახლოებულები არიან ექსტრემალურ სიტუაციაში მოქმედებასთან, აქედან გამომდინარე მათ აქვთ
სრული უსაფრთხოების უზრუნველყოფის გეგმები, რომელიც შეიძლება მთლიანად არ უზრუნველყოფს უსაფრთხოებას, მაგრამ მის პრევენციას მაქსიმალურად ახორციელებს. Gwaps kitkhvebi es upro albat ari professionaluri tvalsazrisit aranaira da me movismine is sakitkhvebi uqurep ekhla ankom zirkulevis kompetentsiashi me archaverevi magram chven vichit rom zgva aris es tsotskali organizmi mozravi organizmi faktobrivad es arali gachelebuli ari shida tsalkhosha dinebebi ari tsalkhosha reliefi ამავე დროს ის აღჭურვილობა ამ ბავშვებს, რომელიც მათ უნდა ქონოდათ, შეიძლება ზუსტად უზრუნველყოფს იმასაც, რომ ზედაპირზე მათი ამოსვლა რაღაც პერიოდით არ არის შესაძლებელი. უბრალოდ განსაანალიზებელია ის არეალი, სად მოქმედებდნენ, რამდენად იყო ეს არეალი უზრუნველყოფილი იმისთვის, რომ სასწავლო და სავარჯიშო პროგრამები განხორციელებული იყო იქ, პლუს ამას რა მოხდა ერთად იყვნენ ერთმანეთის მიხმარების პერიოდში, მოხდა ეს თუ სხვადასხვა დამოუკიდებელ ამოცანას ასრულებდნენ, სასწავლო ამოცანას, ესეც გარკვეული. Ну, არის საკითხები, რომელიც ძირითადად არის პრინციპში კვლევის საგანი და ამით დაკავებულია ხალხი, უბრალოდ ნებისმიერი სწავლების რაიონი უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ფაქტობრივად იყო წარმომსახველი და ხელმძღვანელი იმ სისტემისა და სტრუქტურისა და კონდეს იმის ნდობა, რომ განხორციელებდე იმ სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობას, რომელსაც ჰქვია ყველაზე ღირსეული ფენის ამ ქვეყნისა. ბევრი ჩვენგანი, რომელიც დამოუკიდებელ ქვეყანაში ცხოვრობს, სწავლობს, მოღვაწეობს და გვეამაყება, რომ ვარ დამოუკიდებელი ქვეყანა, ზუსტად ეს სახელმწიფო რო არის დამოუკიდებელი, ეს არის დამსახურებული იმ კატეგორიიდან დამსახურება, ლომის წვლილი დამსახურებისა მიუძღვის იმ კატეგორიას, რომელიც შემოდის ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურის შემადგენლობაში. საკმაოდ ბევრი პრობლემატიკაა. ეტაპობრივად უნდა ამ პრობლემებს გადაჭრა. ბევრს მიაჩნია ის, რომ მონიტორთან რო გაიბზიკება, ეს პრობლემების გადაჭრას მიანიშნებს. აბსოლუტურად ბევრი საუბრობს უარაპელაციოდ, რომ რაღაც კითხვები აქვს ვეტერანთა სამსახურის ხელმძღვანელობის. არც ერთი კითხვა უპასუხოდ ჩვენ არ დაგვიტოვია, არც ერთი შემოთავაზება განუხილველი არ დარჩენილა. აბსოლუტურად დაკეტილი სისტემა ეს არ არის, არამედ არის ღია და პირიქით გაშლილები ვარ და ნებისმიერ წინადადებას ჩვენ განვიხილავთ და ვსაუბრობთ ამ წინადადებაზე. უბრალოდ ეს ზედმეტი ბზეკა თავის წარმოჩენა ობიექტის წინ არა მარტო მეომარს არ შეფერის, არამედ არ შეფერის თანამებრძოლების მიმართ გულით განწყობილ ადამიანს. რაც შეეხება რა გაკეთდა? გაკეთდა საკმაოდ ქმედითი ნაბიჯები გადაიდგა, მაგალითად ურთიერთშეთანხმებით ჩვენ ქვეყნის ეკონომიკის სამინისტროსთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან, ქვეყნის პრემიერ-მინისტრის თანადგომით. მოხერხდა ის, რომ ეგრეთ წოდებული აქილევსის კურსები, რომელიც იყო ვეტერანთა ჰოსპიტალი, ძირითადად სახე შენარჩუნდა, გადმოეცა ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურის უზრუნველყოფის და მართვის ქვეშ. ის პერსონალი, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ იყო, მათი მომავალი და ასე შემდეგ, ისინიც ამ ჰოსპიტალთან ერთად, როგორც შემადგენელი ნაწილი, დაუბრუნდა იმ სივრცეს, რასაც ქვია ვეტერანთა ჰოსპიტალის უზრუნველყოფის სივრცე. პლუს ამას, ჩვენ სამხარაულის კლინიკა ისწავლობს, რამდენად არის ეს შენობა ექსპლუატაციისთვის გამოსადეგარი. ეს შენობა არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი,
მისი დემონტაჟი გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული, მაგრამ ის ქონება, რომელიც არითმეტიკულად შეადგენს ეს ვეტერანთა ჰოსპიტალი, პირდაპირ განსაზღვრულია, რომ გამოყენებული იქნას ვეტერანების ჯანდაცვის და სოციალური მდგომარეობის გამოსორებისთვის ამ მიმართულებით. ანუ ეს უკვე ფასეულია და დივიდენდია ჩვენთვის. Plus ამას სხვადასხვა საკითხებია, რომელიც ჩვენ ვხვდის მომხიბლელს ნებისმიერი პარტნიორისთვის ჩვენ ვბატონო. ხა მიდის პარალელურად საუბარი იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ამ ძველ, ამ ახალ ტერიტორიაზე სრულფასოვანი ვეტერანთა სარეაბილიტაციო, ანუ სამედიცინო ცენტრის უზრუნველყოფის მიზნით. აშენებაზეა საუბარი ახლა? Ну, შეიძლება აშენებაზე იყოს, შეიძლება თუ ძველი შენობა სახე შეცვლით, მაგრამ იყო შესაძლებელი იმის, რომ ამორტიზირებული შენობა ვაკეთებს, შეიძლება იმას. მიდის ეს პროცესი საკმაოდ ისეთ სამართლებრივ და კონკურენციის ჩარჩოებში მიდის და ასე შემდეგ ეს ყველაფერი მიდის. ამავე დროს ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ საკანონმდებლო ინიციატივები დადგეს და შედგეს, იმიტომ რომ ბევრი ის პრობლემა, რომელიც ვეტერანებს თან სდევთ, ეს არ არის ერთი ხელის მოსმით გადასაწყვეტი პრობლემა. ამას საჭიროა საკანონმდებლო ინიციატივები და საკანონმდებლო სივრცეში ამის გადაწყვეტა, რომელიც არა მარტო ერთჯერადად განაპირობებს ვეტერანების პრობლემების მოგვარებას, არამედ იქნება სისტემური და კანონით უზრუნველყოფილი. ეს გამოიხატება, რა თქმა უნდა, იმ თუნდაც სამარცხვინო 22 ვარიან არააргуმენტირებულ რაღაც დახმარებაში თუ რაღაც პოზიციაში, რომელიც ვერც ერთ კრიტიკას ვერ უძლებს და ვეტერანების 30%-ზე მეტი არიღებს ამ დახმარებას, არამედ სხვადასხვა მიმართულებებით. რაც შეეხება თანადგომას ვეტერანების მიმართ სახელმწიფოს, აქ რეალური პოზიცია ქმედითი გამოხატული, რომელიც გამოიხატება იმაში, რომ ნებისმიერ ვეტერანს აქ ჯანდაცვის პაკეტი, რომელიც გაცილებით უფრო ქმედით უნარიანია ვიდრე საყოველთაო ჯანდაცვის სისტემის პაკეტი, პლუს ამას ვეტერანებს აქვთ, ჩემო ბატონებო, სხვადასხვა პრინციპში პათოლოგიები, რომელიც არ ფინანსდება ჯანდაცვის საყოველთაო სისტემით. ამისთვის არის ზუსტად ვეტერანთა სახელმწიფო სამსახური, რომელიც ამ პოზიციას გამოხატავს. ამავე დროს ვეტერანების ძირითადი ტკივილი, რომელიც იყო, ეს იყო მათი დაღუპული თანამებრძოლები, რომლებიც წლების განმავლობაში განიცდიდნენ უსუსურობას, სოციალურ შეჭირვებას და ასე შემდეგ. სახელმწიფომ გამოხატა სრული პოზიცია მხარდაჭერის იმაში და ოჯახებს დაენიშნათ 1000 ლარიანი კომპენსაციები. ამ შემთხვევითაც ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ გარკვეულ წილად ახლა შინაგან საქმეთა სამინისტრო უფრო მომზადებული გამოჩნდა ამ სიტუაციაში, ვიდრე გასამხედროებული ფორმირებების, იმიტომ რომ ბევრი ოჯახი ვერ იღებს ამ კომპენსაციას, იქიდან გამომდინარე, რომ მათი ოჯახის წევრები დაიღუპნენ არა სამაჩაბლოსა და აფხაზეთის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც საომარი მოქმედების ზონა იყო, არამედ წესრიგის აღდგენის პროცესში სხვა ტერიტორიებზე ქვეყნის შიგნით. ესეც საკანონმდებლო ინიციატივით გასაკეთებელია. პრიუს ამას საკანონმდებლო ინიციატივით გასაკეთებელია ის, რომ რაღაც ეტაპზე ვეტერანებს ჰქონდეთ ვალდებულება და ხელშეწყობა, მომზადება, გადამზადების პროგრამით სიარულის და ქმედების. ამაზე ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენ პარტნიორებთან და ამის შედეგიანობაც იქნება. ჩვენ ამდენ საკანონმდებლო ინიციატივებზე გაამახვილებთ და სწორედ ეს ხომ არ იქნება პარლამენტში მოხდილი შემთხვევაში ჩვენი მთავარი ძირითადი ინიციატივა? ეს არ იქნება, რა თქმა უნდა, ძირითადი ინიციატივა, მაგრამ ეს იქნება ერთ-ერთი ჩემი უდიდესი ვალდებულება იმ საპასუხისმგებლო არეალიდან, რომელსაც დღეს მე ხელმძღვანელობ, იმიტომ რომ იქ ზუსტად იმ ერთ გუნდზეა საუბარი, რომელი გუნდიც, რომელთანაც მე კონსულტაციები და იმით თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ნებისმიერი ჯანსაღი, ჯანმრთელი ინიციატივა, რომელიც იქნება ორიენტირებული
და ორიენტირი ჩვენ თანამოქალაქეებზე და ჩვენ სამხედროებზე და ვეტერანებზე არა მარტო იქნება გაჟღერებული, არამედ იქნება გობირებული. ეს ინფორმაცია გაქვთ ხო, ხედავთ. ჩვენ რამოდენიმე მემორანდუმი გავაფორმეთ უკვე ამაზე, რა თქმა უნდა, არ გავყივივართ, არ ვაფიშირებთ. მათ შორის მემორანდუმი გავაფორმეთ ვეტერან ფეხბურთელების ფედერაციასთან და ავიღეთ გარკვეული ვალდებულებები, რაც შეეხება კიბერუსაფრთხოებას. ეს არის საკმაოდ ძლიერი პროფესიონალური დაკომპლექტებული ბირთვი თავდაცვის სამინისტროში, რომელიც ძირითადად დაკომპლექტებულია უნარ შეზღუდული ინვალიდი ვეტერანებით და მებრძოლებით, რომლებიც სხვადასხვა მისიებში დაზარალდნენ, ასევე ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლაში, და ზუსტად ის პასიური და ამავე დროს აქტიური პოზიცია, რომელიც მათ აქვს და გამოცდილება, გვინდა რომ არა მარტო გავიზიაროთ, არამედ ჩავთოთ ვეტერანების რაღაც კატეგორიის მომზადება, გადამზადებაში ის რესურსი, რომელიც გააჩნია თავდაცვის სამინისტროს კიბერუსაფრთხოების დეპარტამენტს და ერთ საერთო სისტემაში ვისაუბრებთ. ანუ რო დავაზუსტოთ, ეს ადამიანები მიიღებენ მონაწილეობას გადამზადების პროცესში. ეს ადამიანები არა მარტო მიიღებენ მონაწილეობას გადამზადებაში, არამედ კიბერუსაფრთხოებაში და საქმებული ჩვენი ვეტერანები მიიღებენ მონაწილეობას და გადაამზადებენ ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურში მყოფ ვეტერანებს ამ პროფილით. და როდიდან შევა ეს? დღეიდან, ხელმოწერის დღიდან ეს ყველაფერი შევა ქმედებაში ჩემო.